Հայաստանի պրեմիեր-մինիստրն իր հետ ընդգրկել է Իմրեթի ռեգիոնի սահմանը ստավալիերը։ Հապնի սածարմո, ասելով դապնիս դարձ process-ը, ասելով հավիտ քիլի ցալյան թանամետրովի սածարմոշի քիլիս գադամշաուվիս ყველა ეს პროექტი დაფინანსებულია სწორედ სახელმწიფო ხარდაჭერის პროგრამების პარგებში, რომელსაც ახორციელებს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. Ჩვენთვის პრიორიტეტია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევხვდეთ ხარისხიანი კონკურენტული პროექტის წარმოებას, რათა გავზარდოთ თვითონ კომპანიის მაჩვენებელი და ასევე შევხვდეთ ექსპორტის საექსპორტო პროექტის ზრდას ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სამინისტრო სახელმწიფო გააგრძელებს იმ პროექტების დაფინანსებას, რომელიც ხელს შეუწყობს ამ პროექტების განვითარებას, სოფლის მეურნეობის განვითარებას ქვეყანაში და ჩვენი ფერმერების შესაძლებლობების ზრდას. სოფლის განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ლიზინგის კომპონენტის გამოყენებით შევიზინეთ ორი ხაზი მოსახალი ბლანშირებისა და მოსახალი, რომელიც საერთო ჯამში შეადგენს 1.4 მილიონ ლარს. ძალიან მოგვეხმარა აღნიშნული პროგრამა.